Rusetis mtavarma diplomatma kartveli jurnalistebistvis moitsala. Sergei Lavrovs ar mostsons rogor ashukeben medis tsarmadgenlebi saokupatsio khastan sheknil vitarebas. Ministri arts cinikur shepasebebs moridebia, rotsa okupirebul territoriebze dapirispirebis datsqebis istoriuli ekskursi gaaketa da qualoperši traditsiulat kartuli mkhare daadanashaula. Lavrovis kritikis ert-erti obyekti radio tavisuflebis jurnalisti Goga Aptsiauri iqo. Mas chveni kolega Vlado Bichashvili esaubra da ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ლადო გისმენთ. Მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვის პრესკონფერენცია უკრაინის საკითხებს ეხებოდა, მას მოუწია საუბარი საქართველოს კონტექსტში საოკუპაციო ძალების მხრიდან შექმნილ იმძიმე რეალობაზე, რომელიც არამარტო ადგილობრივი და ცენტრალური, არამედ საერთაშორისო მედიის ობიექტივში ცხვდება. Მან ისაუბრა ევრონიუსის რეპორტაჟზე და ამ რეპორტაჟის რესპონდენტებზე ერთ-ერთი მათგანი იყო რადიო თავისუფლების ჟურნალისტი გოგა აფციაური, რომელიც ყვება და იმძიმე რეალობაზე, რასაც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ომიდან 14 წლის თავზე კვლავ ქნიან საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად სოფლებში, რომელსაც განგრძობითი ოკუპაცია ჰქვია. მას შემდეგ, რაც გოგა აფციაურმა მოისმინა რუსი დიპლომატის განცხადება, ის ამბობს, რომ რუსეთი საინფორმაციო ომს არამარტო უკრაინასთან, არამედ საქართველოსთან მიმართებაშიც აწარმოებს. Euronews-ზე უყურე რეპორტაჟს სოფელ დვანზე სამხრეთ ოსეთის საზღვართან ახლოს. Რეპორტიორი ამბობს, რომ იმყოფება ამ სოფელში და მის უკან საზღვარია, რომელსაც გამუდმებით ამაგრებს რუსეთი. Ყვება, რომ ერთ-ერთი ქართველი სახლი ექცევა რუსი სამხედროების დაკვირვების ქვეშ. Შემდეგ ამბობს, როგორ იტაცებენ რუსები ხალხს გაუგებარი მეთოდებით. ჟურნალისტი გოგა აჩვენებს, როგორ მუშაობს წლებია კონფლიქტის ზონის სოფლებში. Სპეციალურად ამოვწერე რას ამბობს. Წამყვანი ყვება, რომ 14 წელი გავიდა ომის შემდეგ, რომელმაც ხალხს აიძულა რთულ პირობებში იცხოვროს. Ისინი ყოველდღურად კარგავენ მიწებს, რუსი სამხედროები კი იჭერენ ადამიანებს და ასე შემდეგ. Შემდეგ წამყვანი ასეთ ტექსტს ამბობს: საქართველო პირველია ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებს შორის, რომელმაც საკუთარ თავზე გამოსცადა სეპარატიზმის ესკალაცია და შეიარაღებული დაპირისპირება. Ათასობით დევნილი კი ვერ ბრუნდება საკუთარ სახლში. Აქ არ არის ნათქვამი, რა სახის სეპარატიზმი გამოჩნდა საქართველოში ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დაშლამდე. Ფაქტიურად ნახა მთლიანად ეს რეპორტაჟი, ციტირება ზუსტად მოახდინა ჩემი და პროპაგანდის მიზანიც ხო ეგ არის, რომ ნაწილობრივ სიმართლეს თქვას და მერე საკუთარი ინტერპრეტაციით რაღაცა ფაქტები დაამახინჯოს, ხო? საინფორმაციო ომია ეს. ლავროს ამით იმის თქმა უნდოდა, რომ აი ნახეთ, უკრაინა ერთი ამბავია, მაგრამ საქართველოც არის, სადაც რაღაცები ხდება, მაგრამ ისე არა, როგორც ამას ჟურნალისტები აჩვენებენ. საზოგადოებრივი აზრის განწყობაც ერთგვარი, ასე ვთქვათ, ომის საინფორმაციო ომის ნაწილია, ხო? ამიტომ ცდილობენ, რომ აქ ჰქონდეთ რაღაცა წარმატება. თუმცა არ გამოვა, იმიტომ რომ სიმართლე პროპაგანდის წინააღმდეგ უფრო ძლიერია. ამიტომ ჩვენ მეტი უნდა ვთქვა, მეტი სიმართლე უნდა ვთქვა, მეტად უნდა შევახსენოთ განსაკუთრებით უკრაინულ კონტექსტში საქართველოს ოკუპაციის, ბორდერიზაციის და ადამიანების უფლებების დარღვევის ფაქტები, როგორც საერთაშორისო საზოგადოებას, ასევე ჩვენ საზოგადოებასაც და ჩვენს ხელისუფლებასაც. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ოკუპანტებმა საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად სამ სოფელში შემოიჭრნენ და დამატებითი ტერიტორიების მიტაცება, სადე საქართველოს ხელისუფლების არცერთ წარმომადგენელს არ გაუკეთებია, ამის შესახებ ხმამაღალი განცხადება და ბუნებრივია ამაზე კომენტირება ვერც ოკუპანტი ქვეყნის დიპლომატებს ვერ მოუწევდათ. ერთადერთი, ვინც ხმას იღებს ქვეყანაში ოკუპაციაზე, ეს არის სწორედ მედია და აქედან გამომდინარე სწორედ რუსი დიპლომატებიც წავედ რეაგირებენ მედია საშუალებების მიერ, მედია საშუალებებში გასულ სიუჟეტებზე და ასევე ჟურნალისტების მიერ გაკეთებულ განცხადებებზე.